გამარჯობა. ზოგიერთი თქვენგანი შეიძლება უკვე იცნობს ჩემს არხს და იცის, რომ ის ფსიქოლოგიის შესახებ არის. ზოგიც ახალია და ცხელი ძაღლის წყალობით გამიცნობს. ასეა თუ ისე ცხელი ძაღლის მოყვარულებისთვის დიდი სიურპრიზი მაქვს. YouTube-ზე ცხელი ძაღლის შესახებ ბევრი ვიდეო დავს. არის რეაქციები, ანალიზი, პოდკასტები და ასე შემდეგ. მინდა ჩემის მხრივ მეც შევიტანო წვლილი ამ საქმეში და ცხელი ძაღლი დაგანახოთ სრულიად ახლებური ფსიქოლოგიური პერსპექტივიდან. მოდით ამ შესავალს მეტად აღარ განვაგრძობ და პირდაპირ საქმეზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ეს ვიდეო იქნება ჩემს არხზე აქამდე დადებულ ვიდეოებს შორის ყველაზე დიდი და საუკეთესო. დავიწყოთ პირველი სცენიდან. მოგეხსენებათ, მხატვრული შემოქმედების ერთ-ერთი მარგალიტია სიმბოლიზმი. სიმბოლოები მრავლადაა ცხელ ძაღლშიც და ამ საკითხს სხვადასხვა სერიების ანალიზისას ეტაპობრივად მიუბრუნდებით. მაგრამ ამ შემთხვევაში მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ძალიან მოკლე 5-წამიან სცენაზე, სადაც ორი კაცი ზის ქუჩაში და თამაშობს ნარდს. რომ შეიძლებოდა ყოფილიყო ჭადრაკი. აუ, განრისხდა პაიკებს და ერიე? დომინო. ტელევიზორი დომინო ტელევიზორი. კომურტალია რა ძმა. დაჭერობანა. ომობანა. პინგ-პონგი. დიდხანს ვითამაშოთ ეს პინგ-პონგი? მაგრამ არა. ნარდი. ბოლოს ჩემს თავს ვკითხე. რატომ ნარდი? კითხვაზე პასუხი არ ქონდა. მე დავფიქრდი. იქნებ სულაც არ არის შემთხვევითი დასაწყისში ნარდის ჩვენება. რთული სათქმელია გახსნით სცენაში ნარდის თამაში გამიზნული იყო თუ არა, მაგრამ მას შემდეგ რაც გეტყვით თუ რის სიმბოლოს წარმოადგენს ნარდი, დარწმუნდებით თუ რამდენად სწორად არის შერჩეული ეს მოკლე მონაკვეთი და რამდენად ამდიდრებს ის მოლოდინის ეფექტს. ინტუიცია, გულით ვნახედავ და დავიწყოთ მარტივიდან. ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ნარდი არის იდეალური ილუსტრაცია იმისა, რომ ადამიანის ცხოვრებაში არსებობს როგორც თავისუფალი ნება, ანუ პირადი არჩევანი, პირადი გადაწყვეტილებები, ასევე დეტერმინიზმი, ანუ ბედი. ის, რასაც ბოლომდე ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ. ნარდში ქვების გადაადგილება განასახიერებს ადამიანის არჩევანს და ინტელექტს. როგორ ითამაშებ შენზეა დამოკიდებული, თამაშის ფილოსოფია კი იმაში მდგომარეობს, რომ ადამიანი ვერ შეცვლის იმას, რაც გაგორდა. მართალია მას სრული თავისუფლება აქვს ითამაშოს ისე, როგორც უნდა, მაგრამ თამაშის ბედი კამათელზეც არის დამოკიდებული. კამათელი წარმოადგენს ცხოვრების უკონტროლო ნაწილს, იმ მოცემულობას, რომელსაც ვერ მართავ და ვერ იწინასწარმეტყველებ. შენ შეგიძლია მოიქცე როგორც გინდა, მაგრამ ამინდს საბოლოოდ შენგან დამოუკიდებელი პირობები ალაგებენ. ამ ამინდში კი შენ, როგორც ადამიანს გაქვს არჩევანი. მოიქცე ასე ან ისე, თქვა ეს ან ის და ასე შემდეგ. მთელი ცხელი ძაღლის ამ ორი ძალის დაპირისპირებაა. მასში ასახულია სამართლიანობის აღდგენისთვის მებრძოლი ადამიანების მცდელობა, შეასრულონ საკუთარი საქმე და ამით რამე შეცვალონ. მაგრამ ვაი, რომ ისინი ცხოვრობენ სრულიად ქაოტურ, არაპროგნოზირებად და უსამართლო გარემოში. სადაც არ შემიძლია, ენა გადმოგდებული დავრბივარ წინ და უკან. სამსახურის საქმეებზე. ზღადაგა მუშაობ, ძმაუს, რა მოგრავის ფეხელწელებს და ფეხლისა, ამის დედავატი. ხელფას არ გვაძლევენ. აგამატა რა მიცეთ, უცბაყარი, არა მაგდა რა მიცეთ, მითხარი. და უცდის. ფული გასაღებულია! რამაგინი არ არის, რომელიც კაპიკებია და 7 თვეა ვერ მიიღო. ტანსაცმელს ჩვენ არ გვაძლევენ. პურკა დაუპატარავდა და მათხოვარი დადის. აჰა, გინდა და აჰა, დაიღეთ, რათა მაგ, გონიბეთ, აიღეთ, დაიღეთ და მომასილეთ, აიღეთ რა. აქარა წითელ საათებს ბენზინს არავინ მაძლევს. ბენზინს ჩემი ფული თუ ასხა. წყალზე 2 საათი ვიდექი. კარგია რა სამონტყოფო უწყლოთ. ის შისოტკით მიქრის. მე კიდე ჩემი დაანჯღრეული ნოლადინით მივსდევ. ჯანმრთელობაც არ მივარგა. 20 წელი ამ კუჩის ხულმა შემჭამა. თან გამისკატა თავი რა. სახში შუქი გადაჭერს. აღარც ფულე, აღარც ფულე. მალებში იხჩვება. 5 ლარი მედო ჯიბეში. და მშიერ მწყურვალს. საშუალება არ აქვს ჯიბეში ხელი ჩაიყოს და 50 თეთრიანი ხაჭაპური შეჭამოს ბიჭო. აბიციანს დაავიწყე რა უნდა მოიტანოს? ესენი ბიჭო, მარტო თავის საკუთარ ჯიბეზე ფიქრობენ. მე ვინ დამიჭერს? თუ ყველაფერი გითხარი შეკრეტინო და მე ხوار დავიჭერ შენ მაგირა. ქვეყანაში არავის არაფრის გარანტია არ აქვს. შეიძლება კანდიდატ ნაუკმა გაიტაცოს კაციო და მაყურწე ჩაიჩოს. მაგათ იმას უზავ, ამას უზავ. მიდი. მაგნიტაფონს გავკარი. მას ეგენი მე მოხობი გვერდზე ვარ, ნუ გეშინია. ეს ნაბოძვარი ნატალია თუ ნელი მოვატრაქს აქანავეთ. ვეუნები არაყი მოიტა შეჩემად.
ხალი კი არა, აფთარია. შარაზე გაყოთ რა. ქართლის კუთვნილი 2 პლასკა გუფცე. ცემენტიანი მეშოკი. გიხური კი არა, ბუდკა რა. გერმანია. აი, ხომ ხედავთ? ნარდიკი თამაშია, რომელიც თავის თავში მოიაზრებს როგორც გამართლებას, ისე პირად პასუხისმგებლობას. მაგრამ ეს ყველაფერი არ არის. ვინც არიცით, ნარდის დაფის სტრუქტურა მათემატიკურად ზუსტად იმეორებს დროისა და სამყაროს მოწყობას. მე ნამდვილად არ ვიცოდი. მას აქვს 24 ადგილი, სადაც ქვა შეიძლება განთავსდეს. ეს განასახიერებს დღეღამის 24 საათს. თითოეულ მხარეს 12 პუნქტია, რაც აღნიშნავს წელიწადში თვეების რაოდენობას. არის 30 ქვა, ანუ თვეში დღეების რაოდენობა. აქედან 15 შავია, შავი მიშა. 15 კი თეთრი. თეთრი როგორც ბაბის გულა. ანუ დღის და ღამის მონაცვლეობა. დაფას 4 სექტორი აქვს. თითოეული კი წელიწადის დროებს განასახიერებს. რამე ხომ არ გეცნოთ? აი გინდა მომკავე რა. მეცნობა რა ნახდათ რა მაგისტრი დავარქვა. ნარდის თამაშის ჩვენება მაყურებელს წინასწარ ამზადებს იმისთვის, რომ თეთრი და შავი ფიგურები, ნათელი და ბნელი მხარეები წელიწადის ნებისმიერ დროს ყოველ დღე ჩვენს თვალწინ შეებრძოლებიან. ამ ყველაფრის ბედს კი მოთამაშეებთან ერთად არაპროგნოზირებადი კამათელი განაგებს. მე მგონი საინტერესო დეტალია რა თქვენ როგორ ვთქვით. მაგრამ ნარდის ასეთი დახასიათება ზედმეტად იდეალური და მოწესრიგებული ჩანს იმ არეული სისტემისთვის, რომელსაც ცხელი ძაღლი გვთავაზობს. ამიტომ ბიზინა მას უბრალოდ გადააყირავებს, დააბრუნებს პირველყოფილ ქაოსში და ამის გამო მაინც და მაინც დიდ სინანულს არ გამოხატავს. როგორც თავშივე ვთქვი, დაბეჭდებით ვერ ვიტყვით, რომ ზუსტად ეს აზრი იყო ჩადებული აღნიშნულ სცენაში, მაგრამ ვფიქრობ ამ მცირე დეტალის უყურადღებოდ დატოვება არ იგარკებდა. კარგი, ახლა სხვა თემაზე ნუ გადავალთ. შემდეგ ვხედავთ, რომ ბიზინა უკვე მეორედ იმუქრება სროლით. ჯერ გვესმის მთელ ცხელძალხში გაჟღერებული სულ პირველი სიტყვა. გესვრით ჩემი. შემდეგ კი ეს. გესვრის ცუდი. არა და ისიც ცხადია, რომ საქმის გამკეთებელი ადამიანი ამას უკვე მოაყომარებდა. დიდი ხანია. ამიტომ იქმნება ბიზინა თაბაგარის პირველი ფსიქოლოგიური პორტრეტი. რა თქმა უნდა, გამოცდილმა ცხელძაღლოლოგმა იცის, რომ ბიზინა არ არის ისეთი ბესპაშადნი, რომ ქუჩაში სროლა ატეხოს და ვინმე სასიკვდილოდ გაიმედოს. მაგრამ თავიდან, როცა ისიც კი არ ვიცით, ვის ვხედავთ ეკრანზე, რატომ მისდევს ერთი მეორეს და ასე შემდეგ, სროლის მუქარა და შემდეგ მისი არ შესრულება, გვიქმნის დიდ წარმოდგენას ბიზინა თაბაგარის შესახებ. ამ მონაკვეთში მკაცრ, ბრაზიან კაცს ერწყმის ის ნაზი და უვნებელი შინაგანი მხარე, რომელსაც ყოველ დღე ამახინჯებს ზემოხსენებული ქაოტური გარემო. თანაც ეს ყველაფერი საეკლესიო ზარისხმების ფონზე ხდება, რაც დამატებით ღირებულებას ქმნის. ბიზინა აქ თეთრი ქვებით თამაშობს და აკეთებს არჩევას. მისცეს ახალგაზრდა ბიჭს გაქცევის საშუალება და ამით ადამიანობა უფრო მაღლა დააყენოს, ვიდრე სამსახურეობრივი მოვალეობა. ეგ სიტყვა საერთოდ მას უმაშებს სამსახურეობრივი მოვალეობა. ამ დიდსულოვან სვლას ადრენალინის ზემოქმედების ქვეშ მყოფი ხულიგანი მადლიერება ნარევის ზეიმით პასუხობს. რითიც შესავალი კულმინაციას აღწევს და ნელ-ნელა შევდივართ ცხელი ძაღლის სამყაროში. მომდევნო სცენაში ვხედავთ ზახარიჩს, რომელიც იმდენად არის მოცული ბრაზით, იმედგაცრუებითა და უკმაყოფილებით, რომ არც კი ესალმება თავის თანამშრომელს და გამალებით იწყებს განცხადების წერას სამსახურიდან წასვლის შესახებ. ინდივიდუალური ფსიქოლოგიის ფუძემდებლის ალფრედ ადლერის შეხედულებით, თვითმკვლელობა შეიძლება განვიხილოთ როგორც შურისძიება ახლობლებზე. როცა ადამიანი თავს იკლავს, ის ამით აგრძნობინებს გარშემოყოფებს თუ რა დაკარგეს. ბიზინა თაბაგარის ასეთი იმპულსური ქცევაც შეიძლება ერთგვარი შურისძიების მოტივით ახსნათ. სამსახურიდან წასვლის გადაწყვეტილებით ის აგრძნობინებს თანამშრომლებსაც მთელ სამართალდამცავ სისტემასაც, რომ თავს შეურაცხყოფილად გრძნობს იმ დამცირების გამო, რისი ატანაც მას სამსახურის არაადამიანური პირობების გამო უწევს. მიუხედავად იმისა, რომ თაბაგარი უკვე 10 წლეულებია ჯერ მილიციაში, შემდეგ კი პოლიციაში მუშაობს და წარსულშიც არაერთი ასეთი და ამაზე უფრო დიდი უარყოფითი მოვლენა ახსოვს, შურისძიება ახლობლებზე სწორედ ახლა ტრიალებს მის გონებაში, როცა ამოიწურა ყოველგვარი იმედიც, რომ რაიმე უკეთესობისკენ შეიცვლება და მოთმინების ფიალაც. აღარ შემილია დავიდოვიჩ მორჩა აი ეს მოთმინების ფიალა. აქვევე ცნობით პოლკოვნიკ გენო შავდიასაც, რომელიც არც კი კითხულობს რას წერს ბიზინა განცხადებაში, ისე ანადგურებს დოკუმენტს. ასეთი რამის გაბედვა გაბრაზებული ადამიანისთვის ორ რამეს შეიძლება ნიშნავდეს. ან დიდი ავტორიტეტი ხარ, ან დიდი ხნის ნაცნობი და მეგობარი.
სერიალის მსვლელობისას ვიგებთ, რომ პასუხი მეორეა. შემდეგ კი ამოხეთქავს ის ემოციური ვულკანი, რომელსაც თაბაგარი განცხადებაშიც სიამოვნებით დაწერდა ასეთივე გამომხატველობითი ფორმით. განცხადების ოფიციალური ენა სიყალბეების წერას რომ არ გაიზულებდეს და გაძლევდეს საშუალებას ის დაწერო, რაც მართლა გაწუხებს. ვითომ ეს არ კმაროდა და ახლა ახალი გასართობი გამოჩნდა. 1 საათში აეროპორტში უნდა იყოს და ვიღაცას დახვდეს. რა მინდა აეროპორტში? აბა რა სიზამ? ოპერატიული გარემოება ასე მოითხოვს. არა, ოპერატიული გარემოება თუ მოითხოვს, კი, მაგრამ ხოლ ოპერატიული. ხოლოდ ოპერატიული. ამიტომ შეგვიძლია ბიზნეს სათქივარი უბრალოდ ბანზე ავაგდოთ და სასაუბრო საკითხი ოსტატურად შევცვალოთ. ვინმე ყოფილა რაღაცა შვარცნეგერივით. ამერიკიდან ჩამოდის შვარცნეგერივით ლექსო და ბიზნეს უსრულდება ნატურა. მას უნდოდა ყოლოდა ნაპარნიკი. 4 წელიწი. აი შენ სჯობს გვიან ვიდრე არასდროს, მაგრამ ბრაზის მიზეზი გასაგებია. ბიზნეს და ლექსოს შეხვედრა არის პირველი შეჯახება ქართულ და ამერიკულ კულტურებს შორის, სადაც ამერიკული იძულებული გახდა დათმობაზე წასულიყო. აქ ერთმანეთს ეჯახება ორი განსხვავებული მსოფლმხედველობა, რომელსაც თურმე საერთო ბევრი ჰქონია, მაგრამ თავიდან ეს არ ჩანს. და პირველ რამდენიმე სერიაში ბიზნესსა და ლექსოს შორის ფარული დაძაბულობაც კი შეიმჩნევა. ამაზე შემდეგ, იქამდე კი ვნახოთ, რას ხედავს თითოეული მათგანი. ბიძინა უყურებს ახალგაზრდა ბიჭს, რომელიც ჩამოსულია ამერიკიდან, რაღაცა უსწავლია და სხვებისთვის ჭკუის დარიგებას და კარიერის მოწყობას აპირებს. ბიჭო ესენი ვინ არიან? სწავლენ ამერიკაში. რაღაცას ისწავლიან, ჩამოდიან აქ ჭკუას გვასწავლიან. შენ ნამდვილი კარიერისტი ხარ, ძმო, არ გეწყობს. ლექსო კი ხედავს ტიპურ ქართველ ღიპიან ბიძას. აეროპორტში მხდება მაიორი ბიძინა თაბაგარი. ღიპიანი შარაპისტი ქართველი ბიძა. ჩამორჩენილი შეხედულებებით მან ნაპარნიკი უნდა გადამიყვანა ჩემ ჭკუაზე. ამ პირიქით და ეხლა ბიძინა თაბაგარი ყურზე საყურეს ნაღას ვერ გაიგეცებდა. და ცვლილებებისადმი ანტიპათიით. იცით რა, მე მგონი ჩვენ თვითონ თუ არ შევიცვალეთ, დრო არასოდეს შეიცვალა. შემდეგ ისინი მანქანაში სხდებიან და აეროპორტიდან მიდიან ქალაქისკენ. თავიდან თითქოს მათ სასაუბრო თემა არ აქვთ. აბა რა საერთო შეიძლება ჰქონდეთ ღიპიან ბიძას და საყურიან კარიერისტს. მაგრამ აქ ბიძინა თაბაგარის კომუნიკაციურმა უნარებმა იმძლავრა და დიდძალი ნათესაობის ხსენებით გენიალურად გახსნა შუტკა. შუტკა. სიმონ პეტროვიჩ. შუტკა. გენიალურია ის, რომ ბიძინა თაბაგარი სულაც არ აღმოჩნდა მთლად ისეთი ბიძა, მხოლოდ შენიშვნებს რომ იძლევიან და სხვებს ეუბნებიან რა გააკეთონ. მან იპოვა გზა, საკუთარი და ამ ქვეყნის სათქმელი ძალიან ოსტატურად და ხუმრობით შეეპარებინა ლექსოსთვის ისე, რომ ეს უკანასკნელი ყველაფერს მიმხვდარიყო ზედმეტი ახსნა განმარტებების გარეშე. არ გეშინია? ესე აი მაგ საყურეში რომ უცე დენმარკ გლიჩოს. კებოს. აქ უნდა დავაფასოთ ლექსოს უნარიც. ხუმრობად მიიღო გადაკრული ნათქვამი და ხელოვნურად არ გაერთულებინა სიტუაცია, სადაც მისი მარცხი ისედაც გადაწყვეტილი იყო. ქართულ პოლიციაში საყურიან ბიჭს არავინ გააჩერებდა. ამის შემდეგ გადავდივართ სიცრუის დეტექტორის პრეზენტაციაზე. პრეზენტაცია თავისთავად უფრო ამერიკული ფენომენია ვიდრე ქართული. პრეზენტაციის ქართული ფორმა უფრო ვიწრო წრეში იქნებოდა, მაგალითად უფროსი იტყოდა სიტყვას და მერე თანამშრომლები ერთმანეთში საუბრით სიტყვას გაავრცელებდნენ. მაგრამ ასეთი წარდგენა ამერიკის უმაღლეს იურიდიულ სასწავლებელში ან ნიუ-იორკის პოლიციაში მასწავლს უფრო გავს ვიდრე ქართულს. აქ ჩანს ქართული პოლიციის სკეპტიკური დამოკიდებულება ყველაფერი ახლის მიმართ. ამერიკელების ზედმეტად გადაპრანჭული და ჰუმანური მეთოდები სასაცილოც კია ქართული რეალობისთვის. ამიტომ შეიძლება ითქვას აუდიტორია მომენტს არ მაზავს, რომ სისუსტეები იპოვოს ლექსოს საუბარში რა თუნდა ბიჭო კომპიუტერი კაცის წყულში გამოჭერა. და ყველაფერი გააკეთოს იმისთვის, რომ ეს ცაში მფრინავი ბიჭი მიწაზე დასცეს. ყოველ წინადადებაზე ხაზი გაუსვას, რომ ეს ამერიკა არ არის. მე მაგის ამერიკას ფეხებზე მკიდე. აპა. შენ მოგევლე. ეს რომ ამერიკა არ არის, რა ვქნათ? არ უნდა წასულიყავი ამერიკაში. ამერიკა და შუაში. შუაშია, ბარა. ეს კარგად ჩანს ქათამაძის ჩაკეტილ პოზაშიც. ხელების ასე გადაჯვარედინება ფსიქოლოგიაში დამცავი ზღუდეა, რომელიც ქმნის ხელოვნურ ბარიერს ორ ადამიანს შორის. ქართველების ასეთ დამოკიდებულებას ფსიქოლოგიაში ნეოფობიის სახელით ვიცნობთ. რაო შვილო? ეს ტერმინი სიახლის შიშს ნიშნავს. ფართო გაგებით ეს არის მდგომარეობა, როცა ადამიანი ქვეცნობიერად გრძნობს საფრთხეს ყველაფერი ახლისგან,
ამიტომ ყველანაირად უნდა სცადოს ამ ახალი რამის დაკნინება, რათა არ აღიაროს მისი ეფექტიანობა და კომფორტულად დარჩეს საკუთარ საწყის პოზიციაზე. ამ ფენომენის აღწერისთვის კიდევ ერთი ტერმინია ზემელვაისის რეფლექსი. ის გულისხმობს ახალი ცოდნის, მტკიცებულებების, სიახლის უარყოფას მხოლოდ იმის გამო, რომ ის მკვეთრად ეწინააღმდეგება არსებულ მყარად დამკვიდრებულ წარმოდგენებსა თუ ნორმებს. მაგას ნახდათ ვერ ვიფიქრებდი. მაინც არა, ნუ აწვეთინებ. ეს მაინც და მაინც კარგად არ მეტყველებს ქართულ პოლიციაზე და სწორედ ამიტომ სიცრუის დეტექტორის ვერც ერთ გამოყენებას ვერ ვხედავთ მთელი სერიალის განმავლობაში, გატესტვას თუ არ ჩავთვლით. ეს იარაღი მხოლოდ მუქარისთვის თუ გამოიყენება. ბატონო ბიზინა, სიცრუის დეტექტორზე ხომ შეგვერთებინა? ქათამაძე, აბა, ტყუილები არ იყოს, თორე ჩავთავ ახლა კომპიუტერში. მეორე მხრიდან რომ შევხედოთ, სიცრუის დეტექტორის ანუ პოლიგრაფის სიზუსტე ყოველთვის ეჭქვეში დგა, რადგან ის არ არის 100%-ით ზუსტი. უბრალოდ ეს არის ფსიქოლოგიური იარაღი. აი იმასაც შენაბობ და ამასაც. როცა დასაკითხ პირს გონია რომ თუ იცრუებს ამას გაიგებენ, ძალაუნებურად ამბობს სიმართლეს. ეგ ყველაფერი ბლებია. პოლიგრაფი არ არის ზუსტი, რადგან სინამდვილეში ის სიცრუის საზომი კი არა, ემოციური აგზნებადობის საზომია. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ სრულიად მშვიდად იცრუებ და ნერვიც არ აგიტოქდება, სიცრუის დეტექტორი ვერ მიხვდება რომ იცრუე. ის აგვირდება არა სიცრუეს, არამედ სხეულში მიმდინარე ცვლილებებს. ვახსე იცი, აი რა ხარ სიტყვა. არტერიულ წნევას, პულსს, სუნთქვის სიხშირეს, კანის გალვანურ რეაქციას, მაგალითად ოფლიანობისას ელექტროგამტარობა იზრდება. თუ ეს ცვლილება არ არის საკმარისად ძლიერი, მაშინ ტყუილი ტყუილად დარჩება. ამიტომ ქართველების სკეპტიციზმშიც არის გარკვეული სიმართლის მარცვალი. ლაბორატორიულ პირობებში სიცრუის დეტექტორის სიზუსტე 80-დან 90%-მდე მერყეობს. რეალურ კრიმინალურ შემთხვევებში კი ეს მაჩვენებელი უფრო დაბალია. ექსპერიმენტს ვატარებ. წესით ეს ყველაფერი ლექსოსთვის ნიუ-იორკის პოლიციაშიც უნდა ესწავლებინათ და შეიძლება ასეც იყო. მაგრამ ამის ხსენება და პოლიგრაფის ნაგავსაყრელზე აღმოჩენა ერთი იქნებოდა, რადგან დამსწრე საზოგადოება ისედაც მიზეზს ეძებდა, რომ მასში რაიმე წუნი ეპოვა. ამ სცენაში ერთგვარი შუამავლის როლი აქვს მორგებული გენო შაუდიას. დიდად საინტერესო შეიძლება არც მისთვის იყოს დეტექტორია თუ რაღაც ეშმაკობა, მაგრამ მან უნდა შეაკავოს დამცინავი რეპლიკები და ახალ თანამშრომელს თავი დაცულად აგრძნობინოს, რითიც საკუთარ ავტორიტეტსაც იმაღლებს. მიდი ლექს, დაეძე. ამასობაში გაისმის სრულიად მოულოდნელი რეპლიკაც. თუ გულიყავა. დააკვირდით ქათამაძის რეაქციას. გამომეტყველების ასეთი მცირე ცვლილებები ძალიან საინტერესოა დასაკვირვებლად, რაც ცხელ ძაღლში ძალიან კარგად არის გათვლილი. მსახიობები არა მხოლოდ მაშინ ასრულებენ როლს, როცა საუბრობენ, არამედ მაშინაც, როცა უბრალოდ ფონს წარმოადგენენ. პროფესიონალურ ფილმებში ასეც უნდა იყოს. ასე ნელ-ნელა ვეცნობით ქათამაძესაც, რომელსაც ყველა ემოცია პირდაპირ სახეზე აწერია. შემდეგ კი მართალია არ იცის რის თქმას აპირებს ზახარიჩი, მაგრამ ემოციურად უკვე ეთანხმება და თავს უქნევს. ხვდება რომ ახლა რაღაც მაგარი უნდა მოისმინოს. რა უნდა ახლა? დასაკითხი პირი არ გვაძლევს თანხმობას. რომელ წელში გადავარდეთ? აბაშია საქმე. შემდეგ საქმე სიცრუის დეტექტორის გამოცდაზეც მიდგა. დასაკითხმა პირმა როგორც იქნა თანხმობა განაცხადა. ახლა ლექსო შაუდიას დაკითხავს. ისე სადემონსტრაციოდ. მაგრამ ამ სადემონსტრაციო დაკითხვაზე ასეთი გრძელი პაუზა, თანამშრომლებისთვის გადახედვა და მერყეობა კიდევ ერთხელ უსვამს ხაზს, რამდენად უცხოხილი იყო ყოველგვარი ტექნიკა ქართული პოლიციისთვის. თანამშრომლების რეაქციამაც არ დააყოვნა. ისინი გენო შაუდიას დაკითხვას ისეთი ინტერესით უყურებენ, როგორც პატარა ბავშვები უყურებენ ხოლმე დიდებს, რომლებსაც ქუჩაში ბურთს დაუგორებ და ისეთ ამაყ მზერას მიიღებენ, თითქოს გეუბნებიან მიყურე და ისწავლეო. სიცრუის დეტექტორმა აჩვენა, რომ გენო შაუდიას სამილიციო და საპოლიციო მოღვაწეობაში არ ყოფილა არც ერთი და არც ორი გაუხსნელი საქმე. იყო ამაზე მეტი, რასაც გამართლებას უძებნის. ბიჭო, იცი რა დრო იყო მაშინ? ფსიქოლოგიაში ასეთ გამართლებას დაცვითი მექანიზმი რაციონალიზაცია ეწოდება. ამ დროს ადამიანი ცდილობს პასუხისმგებლობა აირიდოს და საკუთარი ქმედებები ისე ახსნას, თითქოს სხვა გზა არ არსებობდა. მიუხედავად იმისა, რომ დრო, რომელზეც შაუდია საუბრობდა, მართლაც ასეთი იყო, სიცრუის დეტექტორი აჩვენებს, რომ შაუდია თავის გამართლების მიუხედავად გულის სიღრმეში მაინც გაუხსნელ საქმედ მიიჩნევს ამ საქმეს. ეს რომ ასე არ იყოს და გენო 100%-ით იყოს დარწმუნებული, რომ ეს გახსნილი საქმეა, მაშინ სიცრუის დეტექტორი ვერ დააფიქსირებდა ვერავითარ მნიშვნელოვან ცვლილებას.
ამას მოჰყვება კიდევ უფრო ცუდად მოსასმენი ფრაზა. შენ ახლა მისიგო სხვა დროგონია. ამით ფაქტობრივად გასამართლებელი საბუთი მოიძებნა ახალი გაუხსნელი საქმეებისთვისაც. ახლაც ასეთი დროა, არაფერი არ შეცვლილა. ამაზე ლექსოს საკმაოდ მოზომილი და ზუსტი პასუხი აქვს. იცით რა, მე მგონი ჩვენ თვითონ თუ არ შევიცვალეთ, დრო არასოდეს შეიცვალა. მართლაც ყოველგვარი ცვლილება ინდივიდებიდან იწყება. ხალხის ერთიანი მასობრივი ცვლილება ბევრად რთულია ვიდრე ერთი ადამიანის შეცვლა. ამიტომ თუ დავიწყებთ ლოდინს, რომ რაღაც თავისით შეიცვალოს, ეს არ მოხდება. გენოს ამაზეც მომზადებული აქვს გასამართლებელი საბუთი. აი, რა გამოვსulis ბიჭო? მე და ზახარიც. აი, ქათამაძეს. შეხედეთ ქათამაძეს. გამოსulis რამე ქათამაძეს. თუმცა სერიალის მსვლელობისას ვიგებთ, რომ რაღაც მხრივ ლექსოც მართალი იყო და გენოც. ლექსო მართალი იყო იმიტომ, რომ პერსონაჟების ცვლილება სერიალის განმავლობაში ასე თუ ისე მაინც შეიმჩნევა. მაგალითად, გენო, რომელსაც ცხოვრების უდიდესი ნაწილი საბჭოთა კავშირში აქვს გატარებული და ინგლისურ ენასთან ოდნავი შეხებაც კი არ ჰქონია, იწყებს ინგლისურის სწავლას, რაც დიდ ცვლილებადაც კი შეგვიძლია მივიჩნიოთ. რეზო ქათამაძე იკავებს შავდიას პოზიციას და საუბრობს, რომ პოლიცია იმართებოდა ძველმოდური მეთოდებით და მას ახლებური ხედვა სჭირდება. ბიზინა, რომელსაც მთელი ცხოვრება პოლიციაში აქვს გატარებული, კერძო გამომძიებლის როლს ირგებს და ასე შემდეგ. თუმცა გენოც მართალია. ეს ყველაფერი არ ყოფილა პირადი სურვილი. პოლიტიკური რეჟიმის მკვეთრმა ცვლილებამ, საკადრო პოლიტიკის გადახედვამ და სხვა ფაქტორებმა გენოც, რეზოც და ბიზინაც, თავად ლექსოც კი აიძულა შეცვლილიყვნენ. ეს ის შემთხვევა იყო, როცა არა ადამიანმა შეცვალა დრო, არამედ პირიქით, დრომ შეცვალა ადამიანი. სამსახურეობრივი საკითხებიდან თემა გადადის ოჯახურ მდგომარეობაზე, სადაც კიდევ ერთხელ ჩნდება ქართველი ადამიანის ხასიათი. გენო შავდია ამბობს. ყავს ცოლი და 3 შვილი. ვაღიარებ. 3 გოგოებია. რას ნიშნავს ვაღიარებ? ქართული კულტურა, რომელიც ბიჭს ზედმეტად ანებიურებს და ბევრად უფრო პრესტიჟულად აღიქვამს, ვიდრე გოგოს, გენოს სიტყვებშიც გამოსჭივის. მას რომ 3 ბიჭი ჰყოლოდა, ამას სიამაყით იტყოდა და არ მოუწევდა ამ ფაქტის აღიარება, მაგრამ ახლა თითქოს არ გაუმართლა. გაუხსნელი საქმეების აღიარება უჭირს, მაგრამ 3 გოგოს ყოლის აღიარება არა. სიცრუის დეტექტორი აჩვენებს, რომ ის არც კარგი მეოჯახეა. უკაცრავად და მეუღლესთვის თუ გიღალატეთ. როგორ გეკადრებათ? მე კარგი მეოჯახე ვარ. პასუხი არ არის სწორი. გენო ისევ თავს იმართლებს. მე იმას ღალატ წავეძახ. ბოლოს კი, როცა დაკითხვა პირად ინტერვიუდ გადაიქცა, გენოს ძალით მოუხდა ამ უხერხული მდგომარეობიდან გამოძრომა და ანერვიულებაც შეეტყო. ამასობაში რაღაც ჯანდაბის სუნი დადგა და ბიზინა და ლექსო თავიანთ პირველ ერთობლივ საქმეს მოჰკიდებენ ხელს. იქ დახვდათ აგრესიული მეზობლები ქურდული მენტალიტეტით. აბა ჩვენ ვიტყვილები? და ჟელეზნი არგუმენტებით. ამსიმა. ბავშვებს საჭიროა რაჭოთ, მეგონა გასი გაუჩერდეთ, მე გასკერ გაუჩერდეთ. აი ეს საჭიროა. შეიძლება მთელ ამ სამეზობლოში ერთადერთი ნორმალური ქალი გიჟი ვანდა იყოს, რომელიც კი მართლაც გიჟივით იქცევა, მაგრამ როცა ლექსო მასთან მიდის, ჩანს რომ არც ისეთი გიჟია, როგორადაც თავიდან შეიძლება კაცმა შეხედოს. უფრო ცლად ამ საკითხს მოგვიანებით მიუბრუნდებით. ახლა ისევ ქრონოლოგიურად გავაგრძელოთ ანალიზი. ბიზინა პროფესიონალი ქურდივით ხსნის კარს. ვიდრე ხათუნა ნიკურაძე გამოჩნდება, ჩანს მოწესრიგებული სახლი, ზედმეტი არასაჭირო ნივთების გარეშე. რაც გვაძლევს საფუძველს ვიფიქროთ, რომ მკვლელობა მოხდა არა მაშინ, როცა ხათუნას ბინაში სტუმრები იყვნენ, არამედ მის შემდეგ. ეს იმიტომ, რომ მკვლელობა სტუმრობისას რომ მომხდარიყო, სახლი ცოტათი მაინც არეული იქნებოდა, სულ მცირე დასრული ჭურჭლით, სიგარეტის ნამწვავებით ან არეული სკამებით მაინც. ნაკლებ სავარაუდოა, რომ პაუკამ კვალის დაფარვის მიზნით სახლი მიალაგა და ისე წავიდა. მილაგებული სახლი გამოძიებისთვის სხვა მნიშვნელოვანი ინფორმაციასაც იძლევა. კრიმინალური პროფილირება დანაშაულის ადგილის მტკიცებულებებზე დაყრდნობით, მსხვერპლის და დამნაშავის ფსიქოლოგიური მახასიათებლების მოპოვებასაც შეიძლება მოიცოდეს. შემდეგ ვხედავთ მოკლულსაც. მისი ადგილმდებარეობიდან გამომდინარე, სავარაუდოა, რომ მოკლული მკვლელს ენდობოდა. ყოველ შემთხვევაში იმდენად მაინც, რომ სახლში ასე ღრმად შეეშვა. რა თქმა უნდა, მკვლელმა შეიძლება ადამიანი მოკლას და მერე მისი სხეული გადააადგილოს, მაგრამ როგორც შემდეგ ირკვევა, მკვლელი ხათუნას ხშირი სტუმარი იყო და მას ასეთი რამის გაკეთება უბრალოდ არ სჭირდებოდა. ნიკურაძის ჩაცმულობა დღეს შეიძლება ბევრს არაფერს ნიშნავდეს, მაგრამ მაშინ ასეთი ტიტლიკანა ჩაცმა უწესოდ ჩაითვლებოდა. ტიტლიკანა ამოტო დადიხარ აბანოში დაეჩვიე. რატომ ტიტლიკანა?
Главное, ჩაცმახქვია. ნიკურაძის მსუბუქ ყოფაქცევაზე მეზობლებიც მიუთითებენ. შემდეგ ბიძინას სულ ახალი თვალით უეცნობით. ის მიცვალებულ სხეულის შიშველ ნაწილს კაბით დაუფაროს. მაშინაც კი, როცა გამოძიებისთვის ამის არანაირი საჭიროება არ არსებობს. და იქცევა არა როგორც პოლიციელი, რომელიც საქმეს გააკეთებს და წავა, არამედ როგორც კაცი, როგორც უფროსი, როგორც შეგნებული ადამიანი, რომელიც მკვდარს ვეღარაფრით ვერ უშველის, მაგრამ ცდილობს თავისი მცირედი მოწიწება მაინც გამოხატოს. თანაც ამ მოქმედებას ნაზად, შუა და საჩვენებელი თითებით აკეთებს ის, რომ სხეულს არც კი შეეხოს. ასევე იქცევა შემდეგაც, როცა მიცვალებულს სახიდან თმებს გადაუწევს. შემდეგ ბიზინა მიდის სარკესთან, სადაც მას ორი ფოტოსურათი დახვდება. ერთ-ერთ მათგანზე ჩანს სვეტა. სვეტას თქმით ის და ხათუნა იცნობდნენ ერთმანეთს, მაგრამ თლაც საუკეთესო მეგობრებიც არ უნდა ყოფილიყვნენ. ბოლო პერიოდში მით უმეტეს ურთიერთობა აღარც კი ჰქონდათ. მიუხედავად ამისა, ხათუნას სვეტასთან გადაღებული სურათი ასეთ გამოსაჩენ ადგილას აქვს ჩამაგრებული. ეს იმას შეიძლება ნიშნავდეს, რომ ხათუნა სვეტას ძალიან ახლობელ ადამიანად თვლიდა, ან შეიძლება ეს უფრო სევდიანი ფორმითაც ვთქვათ. ამაზე ახლოს სხვა არავინ ყავდა. რაც ხათუნას გვიხატავს როგორც გზასაცდენილ გოგოს, რომელიც შინაგანად შეიძლება თავს მარტოსულადაც კი გრძნობდა. რის შევსებასაც ხელოვნურად ცდილობდა ამ სურათით, თვალთვალით, Подглядывать, იყურადებით, подслушивать любила. ჭორებით. შემთხვევით გავიგე. ფულზე ლაპარაკობდნენ, სერიოზულ ფულზე. მეტე გამაგებდნენ, რაზე ლაპარაკობენ. ხალხთან ურთიერთობით და ასე შემდეგ. ვანდას თქმით, ხათუნა შინაგანად კეთილი იყო და რამდენჯერმე საჭმელიც კი მიართვა მეზობელს, რომელიც გიჟის სახელით იყო ცნობილი და წესით მასთან ასეთი ახლო ურთიერთობა არავის არ უნდა ჰქონოდა. გიჟისგან ყველა ცდილობს თავის შორს დაჭერას. ამის შემდეგ თაბაგარი გვთავაზობს ჭხრეკის ქართულ სტილს. აიღე რაც გინდა და ჩაიდე ჯიბეში. არანაირი პრობლემა არ არის. შემდეგ კი დატოვე ახალი თითის ანაბეჭდები. უნდა აღინიშნოს ბიძინას დაკვირვებული თვალიც. მან უცბად შენიშნა, რომ სურათზე ნანახი და უჯრაში ნაპოვნი ნივთები ერთი და იგივეა და გამოძიებასაც მაშინვე მიეცა ხელჩასაჭიდი. ტრუპია. ლექსოს გასაგონად ჩუმად თქვა ბიძინა. თითქოს მეზობლებისთვის ამის გამხელა ჯერ არ უნდაო. შემდეგ იწყება დაკითხვის სცენა. ეს ლექსოსთვის ერთგვარი გაკვეთილიც კია. არანაირი სიცრუის დეტექტორი, მხოლოდ სიტყვები. ცხელძაღლში მსახიობების სიმრავლის პრობლემა ნამდვილად იყო. ძალიან ბევრი მსახიობი ასრულებს ერთზე მეტი პერსონაჟის როლს. აქედან გამომდინარე ზუსტად არ ვიცით პირველი დასაკითხი პირი რუბენ ყალიჩავაა თუ თავიდან მხოლოდ ეპიზოდური როლისთვის შერჩეული რიგითი მეზობელი. მოდით მაინც როგორც ყალიჩავა ისე მოვიხსენიოთ. ჩვენი რუბენა დაკითხვის დაწყებამდე ფეხზე დგას და დაჯდომაზე უარს ამბობს. ესეც ერთგვარი თავდაცვის მექანიზმია, რომელსაც იყენებს ადამიანი, რომელიც ნერვიულობს. ფსიქოლოგიურად ის, ვინც დაკითხვას აწყობს, დომინანტურ პოზიციაშია. ის კი, ვინც კითხვებს პასუხობს, თავს დაუცველად გრძნობს, რადგან ვერ აკონტროლებს სიტუაციას. ფეხზე დგომა ადამიანს აძლევს ზევიდან ყურების საშუალებას, რაც ქვეცნობიერად დაკარგული კონტროლის აღდგენასთან ასოცირდება, რადგან ზევიდან უფრო მეტი ჩანს. ამავე დროს ეს არის ადრენალინის ზემოქმედებაც. სხეული მზად არის ბრძოლისთვის ან გაქცევისთვის. ამიტომ ამ დროს დაჯდომა ერთგვარი სასჯელიც კია. აბა წარმოიდგინეთ, თქვენი სხეული ითხოვს მოძრაობას, უაზრო ბოლთისცემას, სიცივის და შიშის ნაზავით აღძრული კანკალისთვის გამკლავებას, ამ დროს კი გეუბნებიან, რომ დაჯდე. კიდევ ერთი რასაც დაჯდომა ნიშნავს, არის თანამშრომლობაზე მზადყოფნა. დავჯდე ნიშნავს, რომ გავხდე აქაურობის წევრი. რიგითი ადამიანისთვის კი, რომელიც პოლიციას ძაღლება აღიქონს, ასეთი თანამშრომლობა უხერხულია, ამიტომ ფეხზე დგომა ქმნის ბარიერს. კი, გაგცემთ პასუხს, მაგრამ მე თქვენი წრის ნაწილი არ ვარ. აქ დიდხანს დარჩენას არ ვაპირებ. ბიზნეს ეს ყველაფერი სულ არ ადარდებს და რუბენას მაინც დასვამს. ამის შემდეგ იწყება სერიალის კომედიური ნაწილი. ვინგერო ვის? ბებიეშეს. კარინა. შენ მენუ გამასუმა შეჭი. თორ ჩაგათრევ პოლიციაში, გაგასიებენ ცემაში. ყალიჩავას და თაბაგარის დიალოგი დაძაბულ ატმოსფეროს განმუხტავს და მაყურებელს საშუალებას აძლევს ბიზნეს დაკითხვის პროცესშიც გაიცნოს. აქ ხედავთ აგრესიულ, გასუმაშეჩებულ თაბაგარს, რომელიც რატომღაც ტექნიკურ დეტალებს არც კი აზუსტებს. ჯერ დეტალები დავაზუსტოთო და მერე წავიდეთ. ეს ვის? რჩება შთაბეჭდილება, რომ ყალიჩავასგან ცოტა უფრო მეტის გაგებაც შეიძლებოდა. აგრესიულ თაბაგარს ისევ მისი ნაზი შინაგანი მხარე ენაცვლება.
მართალია სახეზე აწერია, რომ ახლა ისტერიკების და ტირილის მოსმენის თავი არ აქვს, მაგრამ მაინც მშვიდად აცდის ტირილს ერთ-ერთ მეზობელს, რომლისგანაც დიდად ღირებულ ინფორმაციას ვერ ვიგებთ, თუ იმას არ ჩავთვლით, რომ 2 წლის წინ გარდაიცვალა ნიკურაძის შემოსავლის წყარო, ანუ ადამიანი, რომელსაც უვლიდა და სავარაუდოდ სწორედ მაშინ დაიწყო მანაც პროსტიტუციით ფულის შოვნა. Вот и бледовала. ამასობაში მოდის ექსპერტიზაც და კადრში პირველად ჩნდება ქეთი. მას წარადგენენ როგორც ახალ ექსპერტს, თუმცა როგორც შემდეგ ვიგებთ, მთლად ახალიც არ უნდა იყოს. უბრალოდ ისეთ სამსახურებში, სადაც ადამიანები 20, 30, 40 წელია მუშაობენ, ისეთი მცირე სამუშაო სტაჟი, როგორიც ერთნიშნაციფრიანი სამუშაო წელია, მაინც დამწყებად აღიქმება. დააკვირდით ქეთის დგომს. სერიალის განმავლობაში ქეთი ძალიან ოსტატურად ცვლის საკუთარ ქცევის სტილს. ნაცვლად სხვა პერსონაჟებისა, რომლებსაც რა გამოცვლის, შავდიას თქმის არ იყოს, ქეთიში თითქოს ერთდროულად რამდენიმე ადამიანი სახლობს და ხან ერთი მოქმედებს, ხან მეორე. ქეთის დგომი აქ ფსიქოლოგიურად თავდაცვის პოზიციაზე მეტყველებს. შეერთებული ხელები სივრცეში მცირე ადგილს იკავებს, რაც თითქოს დომინანტური პოზიციის სხვებისთვის გადაცემას ნიშნავს. შემდეგ ვხედავთ, რომ ის ადგილიდან არ იძვრის და ელის როდის მოვა მასთან ბიზინა ხელის ჩამოსართმევად. ეს მოქმედება კი უკვე ორაზროვანია. ერთი მხრივ ეს შეიძლება იყოს მორიდებული ან დაბნეული ქცევა, მეორე მხრივ კი ძალაუფლების დიდოსტატის. სხვები მოქმედებენ შენს გარშემო, შენ კი ამას უბრალოდ აკვირდები და ელი საჭირო მომენტს, თანაც ისე რომ სხვებს შენზე არანაირ ინფორმაციას არ აძლევ. აქვე მისადმებაში ჩაერთვება ლექსოც, რაზეც ბიზნეს რეაქცია მრავლისმთქმელია. Ну, суки, бляди! თუმცა ლექსოს მთლად ვერ გავამტყუნებთ. ჩამოვიდა ამერიკიდან ახალგაზრდა კაცი, ალბათ ეგონა რომ ახლა მის გამო გოგოები თავს გაიგიჟებდნენ, მაგრამ გარშემო სულ გაჭაღარავებული ჭარბწონიანი კაცები შერჩა, თავიანთი უსასრულო წარსულით და ისტორიებით. ქეთი კი ამ შემთხვევაში ქართული კონტექსტიდან არის ამოვარდნილი, უფრო ახალგაზრდა თანამედროვე და მისი ასაკის ადამიანი, ვისაც მეტი შანსი აქვს ლექსოს გაუგოს და შეუსოს ის ქალური ენერგიაც, რაც ასე აკლდა ლექსოს. თუმცა როგორც კი ვანდას შეურაცხყოფა გაისმა, ქეთიმ წამებში მოაშორა ლექსოს მზერა, რაც არ ჰგავს მთლად ერთი ნახვით შეყვარებას. ქეთისთვის ამ დროს ლექსო ბევრს არაფერს ნიშნავს. აი ლექსო კი თავში უკვე გეგმებს აწყობს. მათი ხელის ჩამორთმევა ჩვეულებრივზე ოდნავ დიდხანს გაგრძელდა, რასაც ლექსოს უხერხული მოძრაობები მოჰყვა. ცოტა ხნის წინ ამას გულისხმობდი. ჩაკეტილი პოზიდან ქეთი უცბად გადავიდა თამამ და გაბედულ სპეციალისტზე. არავითარი ზედმეტი უხერხულობის მოძრაობები, პირდაპირ საქმე. ვანდა აქ ისევ გიჟის ამპლუაში გვევლინება, ამიტომ ამაზე ბევრი საუბარი არ არის საჭირო. ლექსო მამასობაში დრო იხელთა და ქეთისთან განმარტოვდა. მართალია სუნი აწუხებს და ქეთისაც ხელს უფრო უშლის ვიდრე ეხმარება, მაგრამ ჯერ ამ საღამოს რასაკეთება უნდა ჰკითხოს. რა შეიძლება თქვას ყველაზე უარესი ლექსომ, თუ მას ქეთისთვის თავის მოწონება უნდა? აი ზუსტად ის, რაც თქვა. აი გოგო იქნებული. შემდეგ ისევ ძველმოდური მეთოდი. იცი საიდანაც მეცნობი. შემდეგ კიდევ ერთი წარუმატებელი მცდელობა. შეახსენო ქალს, რომ ვიღაცას არ მოეწონა. მიყვის რატო არ მოეწონე ვანდას? ამას მოჰყვა ისე რა ხუმრობა. წარმომიდგენია, გენოშავდიას სიფათი, როდესაც საქმეში გიჟის ჩვენებას აღმოაჩენს. და შემდეგ კულმინაცია. დღეს საღამოს ასაკეთებ. აქ უკვე ქეთის მიეცა საშუალება თავისი კიდევ ერთი მხარე გავკვაცნოს. ერთდროულად სერიოზული, მკაცრი, საქმიანი და თან მშვიდი, რაც მას შეუვალ იერს აძლევს. ვცურავ. მომისმინე. ეხლა მორჩი ჩემს შებმას და საქმეს მიხედე. ის შენი უფროსი არა ეჭვიანო, რა ქვია? ასე ძალიან ოსტატურად ლექსოს გეგმები უცბად ნაგვისურნის ქექვით შეიცვალა და ნაძალადებმა ღიმილმაც არ დააყოვნა. შემდეგ სცენაში საუბარია გარყვნილი ქმედების თანმხლებ რეპლიკებზე. ბიძინა რაღაცას კითხულობს და დიდად არ აინტერესებს, რას ამბობს ლექსო. ეს მეორდება შემდეგაც, სუპერმარკეტ კონტინენტალის წინ, მანქანაში. ამ პერიოდში ბიძინა სათანადოდ ვერ აფასებს ლექსოს და მის უნარებს ეჭვის თვალით უყურებს. თითქოს რა შეიძლება ამან თქვას ისეთი, მე რომ არ ვიცი და მე რომ ვერ მივხვდებიო. საუნა აპოლონი. აქ ვეცნობით ბიძინას ვოკალურ შესაძლებლობებს. შემდეგ ის საუბარია საუნა აპოლონის დირექტორზე, რაც პრინციპში შეგვიძლია სხვებზეც განვაზოგადოთ. ახალი ამბავი არ ყოფილა, რომ ფულის შოვნის კანონიერი და უკანონო გზების შერევა სრულიად გავრცელებული პრაქტიკა იყო და ამას ვხედავთ გურამ ჯინორიას, ვანო გეჯაძის, ძმები კაკაურიძეების, სოსო ეგაძის, ურჩა ზერაგიას, ჰასან ცეცხლაძის და სხვების მოქმედებებშიც, რომლებთან შედარებითაც აპოლონის დირექტორი დედა ტერეზად მოგეჩვენებათ.
ერთი რამ რამაც დამაინტერესა არის ის თუ საიდან გადაიხადა 60 ლარი საუნის ნომერში ბიძინამ, რომელსაც ჯამაგირს არავინ აძლევს და გადაუხტელობის გამო შუქი გადაუჭრეს. ცოტა ხანში ლუძის ფორთოხლისწვენი თხილით კარს მოაწვევა სიკო. ბოზის ტრიგო. ბოზის ტრიგო. ბიძინა მას დაჯდომას სთხოვს, რაც ისევ ქართველი კაცის საქციელს გავს. ხომ გინახავთ ქუჩაში კაცები რომ ქეიფობენ და გამლელებს აჩერებენ რომ მათთან თითოჯი გადაალიონ. ბიძინაც საუნის თანამშრომელთან მოინდომებს ქალების ბეზა გაორაჩნი კაპიტულაციის შესახებ სადღეგრძელოს თქმას, რითიც ნელ-ნელა ატყობინებს სიკოს რაზე სურს საუბარი. შემდეგ სთხოვს ორ კარგ გოგოს. სინამდვილეში ერთი სვეტა სჭირდებოდა, ამიტომ საინტერესოა რა მოხდებოდა სიკოს რომ მართლა ორი გოგო მოიყვანა. ნელ-ნელა ბიძინას სხეულით სულ უფრო უახლოვდება სიკოს და მუქარის შემცველ პოზას იღებს. შემდეგ კი სამომავლო პერსპექტივას ძალიან თვალნათლივ უხატავს, რითიც მას არჩევანს აღარ უტოვებს, გარდა იმისა, რომ შეასრულოს რასაც ეუბნებიან. როგორც კი სიკოს ტუპოი თავში შევიდა ბიძინას ნათქვამი, კიდევ ერთხელ სცადა გაბრძოლება ფიქრობ უფროსო, ხო? და ბოლოს ერთი ფილოსოფიური სიბრძნეც დაგვიტოვა. ბოზებს გვარებს ვინ ეკითხება? როცა საბოლოოდ შეასრულა ყველაფერი, რაც უთხრეს, დასჯილი ბავშვივით შექება მოითხოვა. უფროსო, მეტი რა გავა? შემოდის სვეტა და უცბად ხვდება რაშიც არის საქმე. მინდე? განსხვავებით წინა შემთხვევებისგან, აქ დაკითხვის ინიციატივას ლექსო იღებს, რასაც მალევე ჩამოართმევს ისევ ბიძინა თავისი ჩვეული სტილით და ლექსოს შეახტუნებს. ხვადით ბრატ, დურა. სვეტას რეაქციიდან ჩანს, რომ ის ამ შემთხვევაში არ თამაშობს და მართლაც პირველად ახლა გაიგო ხათუნას მოკვლის ამბავი. ის რომ ერთი კვირის წინ მომხდარი ამბავი ჯერაც არ გაუგია, გვაწვდის ინფორმაციას, რომ მართლაც აღარ ჰქონდათ სვეტას და ხათუნას ბოლო პერიოდში ხშირი ურთიერთობა და საერთო ნაცნობებით თითქმის არ ჰყოლიათ სამსახურს მიღმა. ამის შემდეგ სვეტა ამბობს ერთ საინტერესო რამეს, რაზეც გამოძიებაც და მთელი სერიალიც უბრალოდ თვალს ხუჭავს. ის ნაზად позвонила ხათუნ. ბიჭები არიან, ფულს იხდიან. ორი გოგო წამოიყვნენ და წამო. Я взяла двоих. Мы поехали. თუ სვეტამ ორი გოგო წაიყვანა, გამოდის რომ იმ დღეს ხათუნასთან სვეტას გარდა კიდევ ორი გოგო იყო, რომლებითაც არც გამოძიება და არც მკვლელები არ დაინტერესებულან. მათზე მხოლოდ ის ვიცით, რომ თიანეთიდან იყვნენ. ყველას მხოლოდ სვეტა აინტერესებს. სვეტა სერიალის განმავლობაში გვაჩვენებს, რომ საკმაოდ ცხარტი აზროვნება აქვს და დეტალებსაც კარგად იმახსოვრებს. მაგალითად ის, რომ ხათუნამ მხოლოდ ქალები გააცნო კაცებს და კაცების სახელები არ ახსენა, ნამდვილად საეჭვოა, რაც სვეტას უყურადღებოდ არ დარჩენია. შემდეგ სოფრომაძეს როგორც კი შეატყობს, რომ არ არის უბრალო ინჟინერი, მოხერხებულად დაუძრება ხელიდან და ასე შემდეგ. კაცების გარეგნული დახასიათებიდან ჩანს, რომ პაუკას გარდა სამი კაცი უცნობია. სვეტა მათ ახასიათებს როგორც ორ ქერას და ერთ წითურს. თავიდან შეიძლება გვეფიქრა, რომ ეს სამი კაცი ჯინორიას და გეჯაზის დაქირავებული მკვლელები იყვნენ, მაგრამ მათ შორის არც ერთი არ არის არც ქერა და არც წითური, რითიც ვასკვნით, რომ ორი თიანეთელი გოგოს მსგავსად დანარჩენი სამი კაციც უცნობი დარჩა. როცა სვეტამ თავისი სათქმელი დაასრულა, ხვდებით რამდენად დაუცველი იყო მოწმე. ბიძინა კონსპირაციულ გეგმებს ადგენს და ამით ფაქტობრივად მოწმის უსაფრთხოებას თავად კი არ უზრუნველყოფს, არამედ სვეტას კრივის მწვრთნელივით ასწავლის თავი როგორ დაიცვას. ეუბნება, რომ თუ მათ გარდა კიდევ ვინმე მოვა, ჩუმად უნდა იყოს. სათქმელად ადვილია. ჯერ ერთი სვეტას ადგილას დავაყენოთ თავი. რა გარანტიაა, რომ ლექსო და ბიძინაც იმათი ხალხი არ არიან? მათ ხომ არანაირი მოწმობა არ უჩვენებიათ სვეტასთვის. მეორე, სვეტამ არ იცის, რას დაუშავებენ თუ ჩუმად იქნება. შეიძლება მოკლან, შეიძლება აწამონ. ბოლოს მაინც იძულებული გახდება, რაც იცის თქვას, რაც პრინციპში სოსოეგაძესთან ასეც მოხდა. და ამ მხრივ ბიძინას დარიგებები თეორიული მოვალეობის მოხდა უფროა ვიდრე პრაქტიკული. თანაც ბიძინამ აქაც დაამტკიცა, რომ მისი ლაპარაკი ფული ღირს. კაცო, ამდენი ხარით ყვილა გელაპარაკე? ჩემი ლაპარაკი ფული ღირს. ამიტომ სვეტას არაფერს არ უხდიან. ამის შემდეგ სცენაში ლექსო ნელ-ნელა ითვისებს, როგორ უნდა მოექცეს ქალებს. დასაკითხ პირთან ყვავილებით ხელში მისვლა არ არის მთლად გავრცელებული მეთოდი, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ იმას, რომ მარტო ხელა ყველასგან გიჟად აღქმული ქალია ლექსოს მასპინძელი, მაშინ ეს ყვავილები ხელს უწყობს ამ ცხოვრებისგან გაუბედურებული ქალის შინაგანი ნაზი მხარის გააქტიურებას და იმის შეხსენებას, რომ ისევ ისე ხედავენ როგორც ქალს და არა ისე როგორც მოწმეს. ვანდას სახლიდან გამოდის კლასიკური მუსიკის ხმა. ესეც ერთგვარი ნოსტალგიური გასართობი შეიძლება იყოს მისთვის. იხსენებს იმ წარსულ დროს, როცა თავის საუკეთესო და ყველაზე ბედნიერ წლებში იყო და სცენაზე გამოდიოდა. ამაზე ლექსოსთანაც იწყებს საუბარს. მოხუც ადამიანებს უყვართ ახალგაზრდებისთვის თავისი ისტორიების მოყოლა, თუმცა მალევე უბრუნდება აწმყოს.
ამ სცენის მეტად გაგრძელება და ვანდას წარსულზე მეტის გაგება არ იქნებოდა მნიშვნელოვანი. ამიტომ გადავდივართ უშუალოდ მკვლელობის საქმეზე. მრავლის მეტყველია ვანდას აი ეს ხელის მოძრაობა. თითქოს რაზე ვლაპარაკობ, ვის რა შეაინტერესებს ჩემი ცხოვრება, იმ კახპას გამო არის მოსული ჩემთანა. შემდეგ ის პაუგაზე იწყებს საუბარს. პირველ სეზონს, განსხვავებით მომდევნო სეზონებისგან, ცოტა გამართლების ელემენტებიც ახლავს თან. თითქოს საქმეები იხსნება არა გამომძიებლების, ოპერმუშაკების და სხვების გამჭრიახობის, არამედ მოწმეთა ჩვენებების საფუძველზე. ვერ ვხედავთ განსაკუთრებულ დედუქციურ უნარებს და მოვლენები ისე ეწყობა ერთმანეთს, რომ გამოძიებას ხელი შეეწყოს. მაგალითად ის, რომ ვანდამ პაუკა დაინახა მისი განსაკუთრებით გამორჩეული მახასიათებელი ტარანტულა ხელზე, შემდეგ პაუკას ჯინორიასთან ერთად მოჰკრეს თვალი. შემდეგ პაუკას დევნისას ბიზნეს და ლექსოს სროლა მოუწყვეს და მკვლელებმა ისე დატოვეს ადგილი, არც კი დარწმუნდნენ გამოუვიდათ თუ არა ბიზნეს და ლექსოს მოკლა. შემდეგ კაკო წენგუაშვილი რატომღაც ვერ მოკლეს და სასაფლაოს საქმეც მისი ჩვენებით გახსნეს. შემდეგ სოფრომაძეს ზუსტად იმ დროს ხედავენ ბანდიტებთან, როცა ფოტოაპარატით მიედგნენ კაზინოს. შემდეგ სოფო ხორბალაძე შემთხვევით შეხვდება ბანკის წინ ჯინორიას და ამოიცნობს, რითიც გეჯაზეზე გავლენ. ბოლოს ზერაგიას ხალხი ბიზნეს და გეჯაზეს რამდენიმე ტყვიას მოარტყავენ და მაშინვე გარბიან, ისე რომ არ ამოწმებენ შეასრულეს დავალება თუ არა და ასე შემდეგ. რამდენიმე კიდევ გამომრჩა. ისიც შეგიძლიათ თქვენ დაამატოთ კომენტარებში. მე კი გავაგრძელებ ისევ ვანდას სცენიდან. გახსოვთ დასაწყისში გითხარით, ვანდა არც ისეთი გიჟია, როგორც გვიჩვენებენ მეთქი. აქ ვანდა ავლენს თვითრეფლექსიის უნარს და გულწრფელობას. თვითრეფლექსია მარტივად რომ ვთქვათ, არის საკუთარ თავში, ფიქრებში, ქცევებში რაღაცების აღმოჩენა. ვანდა ხვდება, რომ როცა დაინახა თუ როგორ უჭერდა ყელში პაუკა ვიღაც ბიჭს და მის დასახმარებლად არაფერი გააკეთა, შეეშინდა საკუთარი უსაფრთხოება უფრო მაღლა დააყენა და შემდეგ შერცხვა კიდეც, რომ მოხუც ქალს სიკვდილის შეეშინდა. თვითცნობიერების ასეთი დონე ნამდვილად არ ჰგავს გიჟის მახასიათებელს. გადავდივართ სცენაზე, სადაც პირველად ირკვევა თუ რატომ ჰქვიას ხელძაღლს ეს სახელი. ამერიკაში ხინგალი არის? ხინგალი არა. სუდია. ხოდოგია. ხოდოგია. ხელი ზაღლი. მაგრამ არც ასე მარტივად არის საქმე. როცა კითხულობენ, რას ნიშნავს ცხელი-ძაღლი და ეს მომენტი მოჰყავთ ხოლმე, ივიწყებენ იმას, რომ ცხელ-ძაღლს დამატებითი მნიშვნელობაც აქვს. ამერიკაში აქვთ ბურგერებიც, კარტოფილი ფრიც, დონატებიც და ასე შემდეგ. ლექსოს ნებისმიერი მათგანი შეეძლო ეთქვა და სერიალისთვისაც შეიძლება ცხელი ბურგერი ან ცხელი კარტოფილი დაერქმიათ. მაგრამ არა. სწორედ ცხელი ძაღლია ის სახელი, რომელიც ამ სერიალს უხდება. ცხელი ძაღლი, როგორც ჰოთ-დოგი, ერთი მინიშნებაა, როგორც ამერიკის და საქართველოს გადაკვეთა. თუმცა ეს თემა მხოლოდ პირველ რამდენიმე სერიაშია აქტუალური. ამერიკის კვალი ნელ-ნელა იშლება სერიალიდან, მაგრამ ცხელი ძაღლი მაინც აქტუალური რჩება, რადგან მას აქვს სხვა მნიშვნელობაც. ძაღლი პოლიციელს ან ზოგადად პოლიციას ნიშნავს. ცხელი კი იმ ქაოსს ასახავს, რაც საქართველოში ხდება. ასე ცხელი ძაღლი უბრალო სახელიდან გადაიქცევა დიდი მნიშვნელობის მატარებელ ორ სიტყვად, რაც 5-ვე სეზონის განმავლობაში ნარჩუნდება. თანაც ზედსართავი სახელი ცხელი ძალიან კარგად ახასიათებს ბიძინა თაბაგარის პერსონაჟსაც. ამ სცენაშივე შემოდის კიდევ ერთი პერსონაჟი, გურამ ჯინორია. ვიდრე ჯინორიამდე მივალთ, უნდა აღინიშნოს ლექსოს დაულაგებელი მსჯელობის თანმიმდევრობა, რამაც ბიძინაც და ალბათ მაყურებელიც ძალიან დააბნია. თავიდან ლექსო კარგად იწყებს. ახსენებს, რომ სუპერმარკეტი ქუჩის ბოლოშია. შემდეგ კი გვეუბნება, რომ მიცვალებული ყიდულობდა 2 იოგურტს და 1 არაჟანს ყოველ მისვლაზე. და 2 იოგურტს და 1 არაჟანს ყოველ მისვლაზე. ამას ისე უსვამს ხაზს, თითქოს რამეს უნდა მიუხვდეთ და თითქოს იოგურტი და არაჟანია მნიშვნელოვანი დეტალი. ამიტომ ბიძინასაც და ჩვენც გვიჩნდება ლოგიკური კითხვა. შემდეგ აღმოჩნდება, რომ თურმე საქმე სიშორეს ეხება და არა იოგურტს და გაუგებარი რჩება საერთოდ რისთვის გვიხსენა ასეთი ხაზგასმით იოგურტი და არაჟანი. მივედით გურამ ჯინორიამდეც. გურამ ჯინორია? აქ შემოდის ინტრიგა ბიძინას წარსულიდან, რითიც ჩვენც ვინტერესდებით და ლექსოს. მაგრამ ეს თემა წყდება და ხალიჩავას თქმის არ იყოს ქუჩის ლაწირაკების დევნაზე გადავდივართ. ლექსოს მართლაც ძალიან სწრაფი სირბილის ცოდნია და აქ ხედავს თუ როგორ სჭირდებოდა ლექსოსნაირი ნაპარნიკი ბიძინას, რაც სულ პირველ სცენას კიდევ უფრო ლოგიკურს ხდის. დაკითხვის სცენაში სიცრუის დეტექტორი მგონი მთელ სერიალში ბოლოჯერ არის ნახსენები ამ ფორმით. ამის შემდეგ ერთხელ შავდია დაემუქრება ქათამაძეს კომპიუტერში ჩაქრდაო, თუმცა სიცრუის დეტექტორი, აი ეს ორი სიტყვა, რამდენადაც მახსოვს, ამის შემდეგ აღარ გამოიყენება. შემოდის ქათამაძე, რომელიც პირიდან ორთქლს უშვებს. უცბად ვიგებთ თუ როგორ ცივა განყოფილებაში.
შიშის ეფექტი სრულიად საკმარისი აღმოჩნდა, რომ დასაკითხ პირს თანხმობა განეცხადებინა. ბიზინა კი ამ შიშის ფაქტორს ისევ აქტუალურად ტოვებს. კაი. მან შორს არ დაფეთ. თანაც ამას თავის მუქარებსაც ამატებს. ამობედურის მამას მივცემ ნაკოლზე მე არ გვიე საქმე ერთმანეთში. გამონაცვალი ნასკები ბიზინამ ვერ მიიღო. თუმცა ბოლოს პაუკას წინააღმდეგ ჩვენების მოპოვება მაინც შეძლეს. ეს არის. საინტერესოა ამ სურათებს შორის როგორ აღმოჩნდა პაუკა. თანაც ასე ახლოდან გადაღებული. ესეც შეიძლება გამართლების კატეგორიაში გავიყვანოთ, იმიტომ რომ პაუკას შესახებ ბევრი არაფერი არ იცოდნენ. გარდა იმისა, რომ ცოტა ამასა გაავს. ამ ინფორმაციის საფუძველზე კი პაუკამდე როგორ მივიდნენ და ეს სურათი სად იშოვეს, ცოტა ბუნდოვანია. თუმცა ერთი რამე შეიძლება ითქვას. ამ ეტაპზე მთელი სერიალი პაუკას წარმოადგენდა როგორც მთავარ ბოროტმოქმედს. ჯერჯერობით სხვას არავის ვიცნობთ, ამიტომ შეიძლება გვეგონოს, რომ მთელი სეზონი ამ საქმის გამოძიებას და პაუკას დაჭერას მიეძღვნება. მაგრამ შემდეგ პაუკას უბრალოდ კლავენ. ეს ძალიან ძლიერი ფსიქოლოგიური სვლა იყო სცენარისტების, რეჟისორების და ასე შემდეგ მხრიდან, რადგან დატოვეს მიზეზი, რომ მაყურებელმა განაგრძოს სერიალის ყურება. ამას ფსიქოლოგიაში ზეიგარნიკის ეფექტი ეწოდება. მაყურებელს უკეთ ამახსოვრდება არა დასრულებული მოქმედება, არამედ ის, რაზეც პასუხი ვერ მიიღო. პასუხი ვერ მივიღეთ იმაზე, თუ რა მოხდა ჯინორიას და თაბაგარს შორის. არ ვიცით, ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო ისეთი ძლიერი, ვინც პაუკას უბრალოდ ყელს გამოჭრიდა. ამ მხრივ პირველი სერია მორიგ ბლებს გამააგდებს და აღწევს ინტერესს, რაც აჩენს იმ მაგნიტურ თვისებას, რაზეც ცხელი-ძაღლის ყველა მოყვარული თანხმდება. სუპერმარკეტ კონტინენტალის წინ მანქანაში ჩანს, რომ ბიზინა ჯერ ლექსოს მთლად იმდენადაც არ ენდობა, რომ საკუთარი ემოციური მხარე უჩვენოს და დაუცველი წერტილები გამოამჟღავნოს. გარდა ამისა, ამბავი, რომლის გამოც ბიზინას ჯინორიას გაფუჭება, უნდა იმდენად ემოციურია, რომ მისი მოყოლა მართლაც არ ღირს ასეთ გარემოში. თუმცა ლექსო ნაწყენი რჩება. აი ისიც. გურამ ჯინორია ზვიად ღონღაძესთან ერთად. თუმცა ჯინორიას თვალთვალი პაუკამ შეგვაწყვეტინა და დაქოქა თავისი წითელი BMW. 520. აქ მუსიკა ძალიან სწორად არის შერჩეული დაძაბული სიტუაციის პარალელურად. სიამოვნებით მოგასმენინებდით, მაგრამ YouTube ამის უფლებას არ მომცემს, ამიტომ გონებაში ერთად აღვიდგინოთ ეს მუსიკა. პაუკასთვის გაყოლის სცენაში ძალიან დიდი არაპროფესიონალიზმი იკვეთება. ბარემ ბუქსირით ჩაბმულიყვნენ და ისე გაყოლოდნენ. ასე ახლო მანძილზე მიახლოება მხოლოდ იმ შემთხვევაშია გამართლებული, თუ გინდა გააგებინო წინპოპ მანქანას, რომ მიხვები. ამან თავისი მოიტანა და კინაღამ ორი მთავარი გმირი პირველივე სერიაში არ დავკარგეთ. აქ საინტერესოა რა მოხდა. სავარაუდოდ პაუკამ გადაურეკა ვიღაცას, უთხრა მომყვებიანო და მერე მოვიდნენ მკვლელები. მაგრამ თავად პაუკა ვინ გაიმეტა მოსაკლავად და ვინ იყო უშუალო შემსრულებელი, ეს მაინც საიდუმლოდ რჩება. ვარაუდით შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ჯინორია იყო. კარგად გახსოვთ. პაუკას გამოსირებულობა რაც მოიტანა რა. მაგრამ ზუსტად არ ვიცით. კიდევ ერთი ამოუხსნელი რამ, რაც დღემდე მაწუხებს ყოველ ჯერზე, არის ის, თუ რა აყვირებს ბიზინეს ამ სცენაში. ალო! დავიდოვიჩ! და მივედით ბოლოში. აქ თუ სწორად ვხედავ, პაუკას მანქანის კარი ღიაა. თუ მართლაც ასეა, არ ვიცი რას შეიძლება ნიშნავდეს ეს და რატომ უნდა დაეტოვებინა მანქანის კარი ღია ან პაუკას ან ვინმე სხვას. შემდეგ ლექსო დაუფიქრებლად გაიჭრება წინ, რაც მის ემოციურობაზე და სულსწრაფობაზე მეტყველებს. მაგრამ რამხელა ხმაზე ყვირიან ბიზინა და გენო. იმ ქოხში მართლა შეიარაღებული ვიღაც რომ ყოფილიყო. ამ ყვირილით ფაქტობრივად ინფორმაცია გასცეს, რომ ვიღაც მოდის, მოემზადეთ. პარალელურად საინტერესოა, რომ ბიზინა ლექსოს ყვირის, გენო კი ნიჟარაძეს. ნიშარაძე! ლექსო! ნიშარაძე! ლექსო! ესეც ერთგვარი ახლობლობის ფორმაა. სახელით მიმართავენ უფრო ახლობელს, გვარით კი ქვემდგომს, თანამშრომელს. ბიზინას ახსენდება, რომ თავადაც ასეთი იყო ახალგაზრდობაში და შეიძლება ასეთი ახალგაზრდული გამოხდომები ცუდად დასრულდეს. ჩვენ კეციანი მაგაროები გქონდა, იმათ მთელი შეიარაღებული ტექნიკა, თანაც ლიმონკები, ერთი ამბავი რა. ხოდა ახალგაზრდა კაცი ვიყავი, გავიგიჟე თავი, შევამტვრე კარები, შევადი და ვინც შემეფეთა დაუშვი რა. დაუშვი და მეც დავეჯერი. ლექსო მათ არ უსმენს. წიხლით გაანგრევს კარს. შეჭმაში ვიყავითო? კაკანი მესმის.
და კიდე გავანგრე ეგრევე თო უკანა კედელი და გავედი რა. და შემდეგ ძალიან საინტერესო კადრია. შიგნით რა ხდება ცოტა ხნით არ გვაჩვენებენ. ერთადერთი ინფორმაციის წყარო არის ლექსოს სახე. პაუკა როგორ მოკლეს ესეც უცნობია. გამოიყენეს ჯინორიას მოწამლული არაყი და მერე ყელი გამოჭრეს, თუ ჯერ ყელი გამოჭრეს და მერე ჭიქა დააჭერინეს ხელში. ძალიან უცნაური სცენაა. ყელის გამოჭრის გარდა პაუკას არ აღენიშნება სხვა არანაირი ძალადობის კვალი. თითქოს ასე იჯდა წნარად ჭიქით ხელში და ელოდა როდის მოკლავდნენ. შეიძლება ეს შუაღამისას პაუკას ძილის დროს მოხდა, მაგრამ ის რომ მოკლული პაუკა არ დახვდათ მიწაზე დაგდებული და ასე ზის სკამზე, ერთგვარი გამოწვევაც კია პოლიციისთვის. ნახეთ რისი გაკეთება შეგვიძლია. სცადე და დამიჭირე. შემდეგ კი გვაქვს თითქმის უსიტყვო, მაგრამ მრავლისმეტყველი სცენა. ლექსო გამოდის ქოხიდან, ბიძინა ეუბნება გიჟი ხარ რაო, თითქოს ამ სიტყვებში შენიშვნასთან ერთად ის მზრუნველი ტონიც ისმის, რომ ძალიან გვანერვიულეო და მერე ლექსოს ჩაფიქრებული სიარული მუსიკის ფონზე. ახლა ლექსო უკვე საქართველოშია. განმარტოება და დრო სჭირდება, რომ რაც მოხდა თავში დაალაგოს და გაიგოს რა ხდება. ამით ჩვენი პირველი სერია დაძაბულად სრულდება. სრულდება ეს ვიდეოც. თუ მოგეწონათ ის რაც გავაკეთე, ძალიან დამეხმარებით თუ გამოიწერთ არხს და გაუზიარებთ სხვებსაც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ვეცდები მეორე სერიას მალე დავდო, თუმცა ეს ადვილი არ იქნება, რადგან ამ ვიდეოს უკვე ერთ კვირაზე მეტია რაც ვაკეთებ. Do встречи!